ილიას ტბაზე ვარ, ბევრი უნდა ვილაპარაკო ენერგიაზე და თან ვიფიქრო, როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტად მოახდინოთ ჩვენი სხეულის გონების და სულის ენერგეტიზაცია. ილუელი წყარო ენერგიის არის მზე. რა თქმა უნდა, მზე გვაძლევს ძალიან დიდ ემოციებს. როდესაც ენერგიის აღებაზე და ენერგიის აკუმულირებაზე ვსაუბრობთ, პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ იმაზე, რაში გვჭირდება ეს ენერგია. წესისამებრ ადამიანს სავსებით ყოფნის ის ენერგია, რომელიც მას დაბადებით მოსდევს, თვითბოძებული აქვს. წესით ეს ყველაფერი უნდა ყოფნიდეს, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ვცხოვრობთ სამყაროში, სადაც ეგრეთ წოდებული ფორმულირებული წესები არ მუშაობს. მუშაობს უკვე აბსოლუტურად სხვა ჩრდილოვანი რეალობა, რომელიც ადამიანების გარკვეული და შეიძლება ითქვას მნიშვნელოვანი ნაწილისთვის კარგად არ არის ცნობილი, ან უფრო სწორად რომ ვთქვათ, უცნობია საერთოდ. აქედან გამომდინარე უკვე აუცილებელი ხდება ენერგიის აღება. მიყვარს საერთოდ ეს ადგილი, მრავალ სასიამოვნო მოგონებასთან არის დაკავშირებული ჩემთვის. ალბათ 4 წლის წინ ეს ტბა გადავცურე. ალბათ ამანაც თავის დროზე ენერგია მომცა. რაღაც კმაყოფილება, სიხარული, სისუსტეზე გამარჯვება, თავზე გამარჯვება არ მეყარს ხოლმე ამის თქმა, საკუთარ თავზე გამარჯვება. უფრო საკუთარ სისუსტეზე და საკუთარ შესაძლებლობებში დარწმუნება. ეს დაიმახსოვრეთ, რომ ცხოვრება არის ბრძოლა ენერგიისთვის. ეს სხვა არაფერია, თუ არა ბრძოლა ენერგიისთვის. დიახ, რა თქმა უნდა, რაღაც ეტაპზე შეიძლება იყოს ბრძოლა გადარჩენისთვის, ბრძოლა პირველობისთვის, ბრძოლა ლიდერობისთვის, ბრძოლა რესურსებისთვის, მაგრამ ბოლო ჯამში ეს არის ბრძოლა ენერგიისთვის. დაცებელი კლავს მსხვერპლს და იღებს მისას ცოცხლო ენერგიას. ადამიანი შთანთქავს მცენარეების სახით მოყვანილ სხვადასხვა მოსავალს, იგივე ცოცხალ ორგანიზმებს. აი ეს კვებითი ჯაჭვი, ეს ყველაფერი სხვა არაფერია, თუ არა ბრძოლა ენერგიისთვის.